გაფართოვებას და კიდევ უფრო გასვლას და ხო, იცი გოგოებმა რო ისაუბროთ მაგ თემაზე ეხლა და ბიჭები რაღაცას იმას მათ ჩვენ აპლიკაცია მინდა რომ მაჩვენო. ადგილი ხო არ გაგიცვალო? ხო, ჩვენ სამომავლო გეგმებზე ვისაუბრებთ. ხო, ეხლა ეს არის თბილისის ამ ეტაპზე გვყავს რაც აქ არის, იმიტომ რომ თბილისში რადგან ვარ. ვაჩვენოთ. ერთი წამით ჩვენ ვსაუბრობთ აქ და შეიძლება ვაჩვენებთ ეხლა თბილისის ივენთები. ამ ეტაპზე გვაქვს 53,000 იუზერი გვყავს და ყოველ კვირა თბილისის ივენთი იზრდება რაოდენობა ალბათ. დასაწყისისთვის ხო, ბევრია, კი, და რუკაზეც მინდა გადავიდეთ. და აი რუკაზეც რო გადავიდეთ. მოფარებლებისთვის აი თბილისში გვაჩვენებს უკვე რა ივენთები არის. შეგვიძლია რომ გადმოიწეროს და შეგვიძლია რომ ლოკაციებს გვაჩვენებს. აი სხვა ქვეყნებშიც, ბათუმშიც გვაჩვენა. აი კვიპროსი, აია ნაპა. რუკა იხსნება პირდაპირ და გაჩვენებს ლოკაციებს, სად არის. და აგერ მაგალითად ამერიკაშიც არის მშვენიერად, აგერ. არის? კი ბატონო. დავაწვეთ. არის რომელი? დავაწვეთ აგერ. აი 50 Cent-ის რაღაც ამერიკაში 50 Cent-ის ივენთი. წავედით აქ. კარგი, გავაგრძელოთ ჩვენ საუბარი თუ შეიძლება. აა მაგარია. მარტივია ძალიან. რა თქმა უნდა. მარტივ, ხო, აი ჩვენი მთავარი მიზანია, რომ რაც შეიძლება მეტი მომხმარებელი გვყავდეს, რაც შეიძლება მარტივი იყოს გამოყენება და ყველაფერი შევთავაზოთ მაქსიმალურად. ჩვენი მიზანია გავხდეთ გლობალური წვეულებების მთავარი ჰაბი და მე მჯერა რომ ამას მალე მივახცევთ. ხო, მე მგონი მე ეჭვი მაქვს რომ გახდებით. ჩვენი სინამდვილეც ეგ არის. მართლა, იმიტომ რომ ყველას ქონია, აი დასაწყისშივე აღნიშნეთ ეს, რომ სადღაც ჩადიხარ უცხო ქვეყანაში და მართლა იქაური მეგობარი თუ არ ყავს, ვერ მოძებნი საინტერესო ამბავს არ და ძალიან ბევრი საინტერესო რამ ხდება და შეიძლება ისეთ წვეულებაზე მოხვდე, რომ მართლა აი ეხლა ამოხდა მართლა 50 ცენტი იქნება იქ და რავი, არა. ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის უკვე ამ მოკლე დროის მანძილზე შევძელით რომ 53,000-ზე მეტი მომხმარებელი გვყავს, ვინც გადმოწერა ჩვენი აპლიკაცია, როგორც iOS-ზე, ისე Android-ზე. 53,001. აი კი ბატონო, გეთანხმებით. კარგი შენიშვნა არის, ა? საერთოდ გადაცემა დასრულდება, მე მგონი 2-3 იქაც არის..